Tau brundit, da, tau brundit, ce-i tradițiuli rubricit, sa catul universitetului, dar nu s-au brut canatele baze, da, tres. Anas Gareșevar. Tres, tu m-sau cauza, lins-a interesos tu, m-ar rămas să-ți arăt, gândul, s-a sanat, arăt, gândul, da, tu ca, la tema de s-au brut, tesaris, raunda, uite, odet, uplebe, bișe, saheb. Ce mi-a zis, alem, nu-și lovă niero, adam e nema, ca obul trei urobașic, argat condes, nimeni zice, armat gena, tu, rauplebe, bismatare, blebi, vart, rogorți individe, bicu, ca nașida, ruar muhtes, a să-ți cuat, ce-i nu plebe, bismatare, Argo vede și la treaba sa amdu haro, ce-i scocaneșe, vikneva sa amarta, nu s-a obișnuit în tuș, el va da sa cumim riscul în tuș, și emdec, dar în beuri. Eha, raz, picrop, Sandro, izro, raz, tavarze, David, scad, mușeoba, mepira, da, da, nu rați, scad, ce marș, se bobșe, nici vat, da, alien, beuri, gergui, sad, ademieni, suple, bebze, sau berde, da, alien, beuri, rame și mepira, da, ca vercu, e zustat, și nici, e arari, arari, eha, se ti, ce, ca în alien, cultur pe liber, amas rovița, e arvi prance, bi am istic, m-am indat, și înșuat, riscam, o armă, popam, smartla, ai am, ca de ce mașini, mohtarum, mepira, da, că avem cu ei zălim beu rame și pauștă uple bepsi, cale bi suple bepsi, moglet uple bepsi la cehem. Te ha picrob dro, didi si am un nebitru arse bob de sai test irebas gavi bli. Ia avi greb. Test da ravi, de ram de nat ceva se bide. Ari, Facebook se agde bschol. Într-o zi imde nat mgonia ro beuri ragat sa martla vist sau le ai am perioadă. Ciro didi si am un nebitru test irebas gavi bli. Ti sa interes. Tot dar tu ne bulivar, dar len cargat gavi bli. Dimag test irebas imtoro zălim magare stumre bita, tanatam cu anevcos, romnet gosau brene naum. Pirul edic și unde ai tocmai să ce în șeul de belia a guerdii aucțiot, uplebe pis, șesaheb, raimet episodna, sa nu plebe biaris, carcolț, a dertcoari, sa e to ena, tanamedrovi, sa mcaro, și dertcoari, lingua franca, romlitat, sa zogadobeb și maciorii adamiane, utertoben, ertmane, tanda utertoben, zala uplebasta. Anu, șeul de belia, rom, ce în ar, Cadavat, cadet, raime, problema sa, zala uplebastan, ikneba, schelis uplebastan, machoris, schwadam, ja neptan, imaze, konkretul conflict, ebze, sada, ce n-ar da, ce n-ar uplebis, enis gamogene. Emitor, uplebebi, arisis, rad, ce n-ar gang, sa zgurau, sa vorca, adam, ja neps. Anu, hoela, tu ce n-ar ambo, trom, ce n-ar ca zugado, baromel, ce n-ar geba, adam, ja neps, gan. Am ადამიანს ჩვენ განსაზღვრავთ აუცილებლად როგორც უფლებების მქონეს. Და ადრე თუ გვიან ჩვენ ყოველთვის მოგვიწევს ისეთ სიტუაციაში შესვლა, როდესაც ჩვენ მოგვიწევს უფლების ენის საუბარი, უფლების ენის გამოყენება. Და ძალიან მნიშვნელოვანია რომ უფლების ენის გამოყენება არ არის მხოლოდ რაღაც სამართლებრივ ენის გამოყენება. Ხო უფლებები დაცულია სამართლით, საერთაშორისო სამართლით, კონსტიტუციით, ხო? უზენაესი კანონით. Თუმცა ეს არ არის ექსკლუზიური ენა, იმიტომ რომ უფლებები გაცილებით უფრო ქვედა დონიდან მოდის, ხო? უფლებებს გააჩნია პირველ რიგში მორალური შინაარსი, მორალური ენა, ხო? Ანუ უფლებები განსაზღვრავს იმას, თუ რა არის მომდინარეობს მათ შორის შეხედულებიდან, ჭეშმარიტის სტარის, სწორის და არასწორის, ხო? სამართლიანის და უსამართლოს შესახებ და ადამიანებს ეს ცოდნები გარკვეულწილად ინტუიციურად აქვთ, ხო? Ანუ როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ შენ ჩემ უფლებას არ უყვევ, როდესაც ამბობენ, რომ რაღაც უსამართლოდ მეპყრობი, ისინი მაინც და მაინც ყოველთვის არ ციტირებენ, შეიძლება არ იცოდნენ კონკრეტული სამართლებრივი ტექსტი, ხო? Აი მაგალითად იგივე თქვენ როდესაც ახსენეთ რომ ამ გადაცემის განმავლობაში ისწავლეთ ესეც ბევრი რამ უფლებების შესახებ, ესეც ნაწილია იმ პროცესისა, რითაც უფლებები იქცევა ფართო საზოგადოებრივი კულტურის ნაწილად. Და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანის უფლებები არის ყველაზე უკეთესად დაცული იქ, სადაც ის არის ფართო საზოგადოებრივი კულტურის ნაწილი, სადაც ადამიანები საუბრობენ უფლებების ენით, სადაც მათ შორის საზღვრები
Taule buliari, uplebe bismeșo, bitu, rari, stori, magalita, cemsk cevași, maciorii, nagarnahevia, imit, tu rari, cemi upleba, dar rari, scusi upleba. Dar ar tulie, dar ar mai interesa, să citai vinarian, iz Adamian, ne bi vinț hadgenen am uplebe, visrisi upleba, aus, aes, aes, rodau, soi, șekit, hoar, ziram denet, profesiuli, șekit, hoar, magram, nu, cașta, șekit, hoar, ai vinarian, iz Adamian, pentru că juriste, bi samartan, sot ne bi upleba, dam, soi, bi. Vigați pe hoadgene, n-am mai. Sau cum e bismanțul de modul? Ar, ai făcut eha, mi-e picro protan, ragața, epoche bismihed, uitați, suple bebi, itsule balba, da, droi, smihed, uitați, suple beha, sam ce sunt cavși, rit roz, gușin de ce mi-e hoadgene, da, grogorak, e tebne glande, bis operația, nu, cuela neri, gama cu ce bulita, narcozis, care și abavne, bauschweps, da, e si ho mi rebuli imperiu, ce e ha, tres roesc, este ti ragața ga, e tot armo udgenelia. Ai vinari, e sa da mi-a nebitu, vragundi, adgen sam uplebe. O, ai uplebe, scozeați, parto concepția moi azrebs mas rogorc ragats bunebitat makhasiatebols adamianistvis bunebit uplebdan tu gamovalt da gadmovalt upro tanamedro versiashi adamianis upleba adamianis aqs misi adamianobidan gamomdinare adamianobis tsnebis gamsazqroeli natsilia rogor qalibdeba es upleba qalibdeba pirveli kshi sazogadoebis shida moralur da politikur konfliktebshi kho anu uplebebi qalibdeba imashi matchuris zala uplebastan brzolashi qalibdeba E cuela e supleba, aris macioris politicuri brzolebit mopovebuli. Macioris ra, aris moraluri argumente, biturato mundam condese supleba. Me, anu, ragam artlebaus, am uplebis coneas, sabolo jamșe, aris moraluri argumente, birodes ați imarjubs. Meri aisaheba, aris samartlebrui documente, meri aisaheba, aris constituție, aris cuela macioris, aris constituție, ciacereli uplebebi, sabolo Jamshi aris amguari politicuri brzoli shedegi. Da is constituția și ver mohteba, tu adamiane psazuga dobași, are aut gazre bulirom, e supleve matu surpasia, e supleve matu zhire bulia, da oela un tamu pleva sabo jamshi tai repsho, mouta samas zime politicuri pasis gadahtanu, ai miznebze rogada uite, tohanu sabo jamshi. Rașeile va იყოს მიზანი უფლებების bise să cheptodnis. Aris rom adamianeps carcoltul adamianebam de Davides istrat mat intuiciu rades mitrom. Ratom unda condet mat carcol tavi suplebe bi. Condet upro damajere beli argumente bi amise să chept. Ai maciori zragate bi adamianeps intuiciu rad duketesat esmit concretul practice bi. Ai armovid ginot Magalitad, ai sulahlahan skonda zalia mnishnelvani sajaro politikuri brzola am sazogadoebas, ai tunda tsigive agentebis kanontan dakavshirebit, kho? Ratom iqo es brzola tsarmatebuli, es brzola machoris sazogadoebisa, tsarmatebit ar dasrulebula, imiton rom adamianebs machoris chveni uristeba ragats samartlebrivi konstruktsiebit auxsenit, rato iqo is kanoni usamartlo, ara. Anu absoluturat, anu saertod ar iqo ik, ratkomda es dasabutebat sva sferobshi midioda, magram sazogadoebastan komunikatsia gadioda absoluturat sva khazze. Tu ra moqveboda, ratom iqo ghirsebis shemlakhveli matvis da rato iqo potentsiurat ghirsebis shemlakhveli qvela sva adamianistvis is rats am kanons moqveboda. Da es rats adamianebs intuitsiurat esmodat, kide upro damajerebeli moraluri argumentebi sheidzines. Ramat, sabolo, jamshi, gana pirobara, istro, mat, ședzeles, efecturat, kaertianeba, politicuri, mokmedeba, amuflebe, bistatsua, ho, adamianeba, romimat, iburzoles, kuchashi, magalitat, romlebat, hutavi airi, hlapes, romlebat, usamartlo, jarimeps, gaudzeles, ta se șemdek, a istorie, dam politicuri, burzolis, contextul, eha, ima adamianeb, schoarasodis, ardaoic, deba, tratomaris, mnișnova, niroșekre, bistatsua, ufleba, kondes. Am talk ese roitqui ro shekrebis tavisupleba gaqs konstitutsiit sheidzleba zalian abstraktuad gechvenebodes. Ai rashi mchirdeba shekrebis tavisupleba, kho, magram akhla itsi rato mchirdeba shekrebis tavisupleba. Ani tsnobierebis amagleba mokhta sazogadoebashi akhlgazdebshi. Kho, anu chodna qvelaze kargat amgvar ase vtseldeba, ai amgvar politikur konfliktebshi vtseldeba, ogond amas unda moqves, ratkmaunda akhsna, ogond akhsna zalian part
თუ აქტორებისგან, ან ხოდი ურისტებისგან, არამედ აი კულტურის ნაწილი რო გახდეს ადამიანის უფლებები, ეს ნიშნავს რომ ფართო გაგებით საზოგადოების კულტურის აქტორი ყველა ვინც არის, არავის, ანუ ადამიანის უფლებების ენა არ არის ექსკლუზიურად არც იურისტების, არც პოლიტიკოსების ენა. ეს არის ყველას მთელი საზოგადოებრივი კულტურის საკუთრება. მათ შორის თქვენი მედიის, მათ შორის ხელოვნების, მათ შორის ლიტერატურის და ასე შემდეგ. ხო, ანუ მაგალითად კარგ ლიტერატურულ ნაწარმოებს, რომელიც აღწერს მაგალითად რეპრესიის ბრუტალურობას, მაგალითად ავტორიტარულ რეჟიმებში, შეუძლია გაცილებით მეტი საგანმანათლებლო ფუნქცია შეასრულოს ადამიანის უფლებებთან მიმართებით, ხო, ვიდრე ის, რომ აიღო აი მაგალითად ხშირად არის ხოლმე პრობლემა მათ შორის, როცა სკოლაში ადამიანის უფლებებს ასწავლიან, ან როდესაც საზოგადოების ცნობიერებაზე მუშაობენ, არის რომ აი მაქსიმალურად ამარტივებენ იმ სამართლებრივ ტექსტს, ერთგვარ ჩეკლისტებს აკეთებენ, ხო, ანუ ჩამონათვალებს ეს უფლებები. Ეს ინფორმაციაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს ინფორმაცია უფრო ადვილად შეიძინება და არსებობს სპეციალური ცოდნის მქონე ადამიანები, ვინც ამაში დაგეხმარებიან, ვიდრე ის, რომ შენ მყარად იყო დარწმუნებული, რატომ უნდა გქონდეს ეს უფლებები, ხო? მაგალითად, რატომ არის ის უსამართლო, რომ პოლიციელი მაგალითად ქუჩაში უმიზეზოდ გაჩერებს, როდესაც ყოველგვარი საფუძვლის გარეშე არაგონივრულად ჩხრეკს. რატომ არის თქვათ ეს რეპრესიული, ხო? რატომ არის მნიშვნელოვანი ის, რომ რეპრესიული სასამართლო არ ქონდეს, რომელიც არის რაღაც რეჟიმის სოციალური კონტროლის ინსტრუმენტი, რომელიც პოლიციელის სრულჩვენების გამო უბრალოდ დაგაკისრებს მაგალითად 2000 ლარიან ჯარიმას. აი ასეთ კონტექსში ხო ხვდები, რომ რატომ გჭირდება დამოუკიდებელი სასამართლო? Იმიტომ რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა, თუნდაც ან სამართლიანი სასამართლო, ძალიან აბსტრაქტული ცნებაა ყველასთვის. მანამ სანამ ის თავად არ გახდება არადამოუკიდებელი, სასამართლოს მსხვერპლი ან არ დაინახავს ასეთ მსხვერპლებს, ხო? ან როდესაც ჩვენ უყურებთ რაღაც ადამიან ჟურნალისტს, რომელიც მოსამართლეს უჩვენებს რაღაც ვიდეო ჩანაწერს, სადაც ჩანს, რომ ის არც იგინება, არც დაუმორჩილებლობის აქტს, არც პოლიციელს არ ემორჩილება, და პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობას არ აქვს ადგილი და მოსამართლე ამტკიცებულებას უბრალოდ დაუშვებლად თვლის. და ეს საჯაროდ პოლიციელის სრულჩვენებას, რომელიც ადგილზე საერთოდ არ იყო და უბრალოდ ამბობს, რომ აი ეს ადამიანი მე მაგინებდა და სინამდვილეში პირველად ნახა სასამართლოზე, აი ამის საფუძველზე, რომ 2000 ან რამდენიმე 1000 ლარიან ჯარიმას უწევს, აი აქ ხვდები სწორედ, რომ ხო სამართლიანი სასამართლო მნიშვნელოვანი რამეა და ის არამხოლოდ უნდა გქონდეს, არამედ მისთვის ბრძოლაც ღირს. ეს მორალური არგუმენტია, ხო? და რეალურად ახლა ამ მარტის აქციებმა ზუსტად ის მთავარი მონაპოვარი, ალბათ მე ესე ვფიქრობ, რომ ის იყო, რომ ადამიანებმა რეალურად იგზნეს ის ძალა, რომ თუ რაღაცა არ მოწონს ამ ქვეყანას საზოგადოებას, მათ აქვთ იმის ძალა, რომ ეს რაღაცა შეცვალონ და შეაცვლიონ გადაწყვეტილება ხელისუფლებას. და ეს იყო ალბათ ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი, თორემ რუსული კანონი ძალიან კარგია, რომ არ იქნა მიღებული, მაგრამ რეალურად. მაგრამ ხო, რუსული კანონის მსგავსი ვარიაციები კიდევ იქნება. რა თქმა უნდა, მაგის დაპირებაც მოქცეს და კი, ანუ არსებობს ეს ასე ვთქვათ შენახული და სწორედ ანუ ადამიანების ცოდნა ადამიანის უფლებების შესახებ და მისი მყარად გაჯდომა საზოგადოების კულტურაში არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საზოგადოება იყოს მუდმივად ფხიზლად. იმიტომ რომ წერან ხო თქვით, რომ ეს უფლებები არის პოლიტიკური ბრძოლებით მოპოვებული და მათ შორის ის, რომ ადამიანებს ზოგჯერ ავიწყდება, თქო, ანუ აი საზოგადოების კულტურაში უფრო კარგად არის ჩამჯდარი უფლებების საჭიროება და აუცილებლობა, სადაც ცოცხალია მაგალითად გამოცდილება რეპრესიის, ჩაგვრის, ავტორიტარიზმის ასე შემდეგ შესახებ. უკეთეს აი დასავლურ საზოგადოებებს ხშირად ეგ პრობლემა აქვთ ხოლმე, რომ დიდი ხანი რო ცხოვრობენ კარგ საზოგადოებაში, მე ავიწყდებათ, რატომ არის ეს უფლებები მნიშვნელოვანი. ხა ჩვენ მაგის ფუფუნება არ გვაქვს, რომ ეგ დაგვავიწყდეს სამწუხაროდ. არა, იმიტომ ფაქტიურად ჩვენ ტენდენცია არსებობს საბჭოთა კავშირში კანონ უფლების დაცვაზე საუბარი, საერთოდ ადამიანის უფლებების. ხო, პროფანაცია იყო უფლებები, ხო, ანუ აი სტალინური კონსტიტუცია ამის ძალიან კარგი მაგალითია, დიდი კატალოგი იყო და მაგით ამაყობდნენ, რომ აი სტალინმა კონსტიტუციაში ჩაწერა დიდი კატალოგი უფლებების, რომელიც იყო მათი დიდი ნაწილი, იყო უბრალოდ
მხოლოდ ქაღალდზე. Რა თქმა უნდა, და ამაგის არ ხდებოდა აღსრულება რეალად. აი დავით ბოლოს მინდა მაინც კითხვა, როგორ წარმოგიდგენია შენ მაინც საგანმანათლებლო სფეროში მოღვაწეობ, ლექტორი ხარ და როგორ უნდა მოხდეს ადამიანის უფლებების, ადამიანებისთვის მიწოდება შეიძლება არამხოლოდ აუდიტორიაში, ანუ როგორ უნდა მოხდეს ამ უფლებების ცნობიერების ამაღლება, ასე თქვა. Აი ჩვენ რო გავაგრძელოთ პრაქტიკულად დავიწყეთ ამ თემის გასვლა, ყველას თავისი ფუნქცია აქვს, ხო? იქ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს თავის ფუნქცია აქვს, კულტურის აქტორებს თავის ფუნქცია აქვს, მედიას თავისი ფუნქცია აქვს, იურისტებს თავის ფუნქცია აქვს. აი მათ შორის ის, რომ მე როდესაც ვამბობდი, რომ უფლებები არ არის მხოლოდ სამართლებრივი კონსტრუქცია, ეს არ ემსახურებოდა უფლებების როგორც სამართლის დაკნინებას, იმიტომ რომ კაცობრიობამ ყველაზე უკეთესია ეს მოიფიქრა, რომ უფლებები ყველაზე უკეთ მაშინ არის დაცული, როდესაც ის სამართლებრივად და კონსტიტუციურად მყარად არის გარანტირებული. და აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია სამართლებრივი განათლების ელემენტი, რასაც აი მაგალითად მე ვაკეთებ, როდესაც ადამიანის უფლებებს ვასწავლი აუდიტორიაში, თუმცა ადამიანის უფლებების განათლება არ არის მხოლოდ ვიწრო იურიდიული განათლება, ეს იურიდიული განათლების ელემენტები შეიძლება გავრცელდეს აი ფართო კულტურაშიც, მაგრამ ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ ადამიანის უფლებების შესახებ არის რაღაც ფართო მორალური არგუმენტაცია, და მორალური არგუმენტაცია ყველა შეგვიძლია, ხო? ჩვენ ადამიანები ვართ და როგორც ადამიანებს ყველა შეგვიძლია ეს მორალური არგუმენტაცია ყველა დონეზე აბსოლუტურად, და არავინ არ უნდა შეიტყვოს თავენაზეც. მათ შორის არა იურიდიულ ენაზე. რა თქმა უნდა, ყველაზე გასაგები საზოგადოებისთვის არის არა იურიდიულ ენაზე, როცა ეს საუბარია. მაგრამ შეუძლებელია, რომ ადამიანის უფლებები გახდეს აი კულტურის ნაწილი, ან ჩვენთვის ამ განათლების მიზანი ხომ არ არის, რომ ადამიანის, რა თქმა უნდა, ესეც მნიშვნელოვანია, რომ აი მაგალითად ბევრი უბედურება რაც გჭირს არის ის, რომ იურისტების კლასმა, როგორც იურისტებმა, ადამიანის უფლებები არ იციან ან დამახინჯებულად იციან საქართველოში. ეს პრობლემაც გადასაჭრელია. მაგრამ ეს პრობლემა გადაიჭრება თუ კიდე უფრო ფართო პრობლემა გადაიჭრება, თუ საზოგადოების კულტურა იქნება ისეთი, რომელიც არ შეიწყნარებს ისეთი იურისტებს, რომლებსაც ადამიანის უფლებების დაცვის სამსახურში არ იქნება. აი ჩვენ მაგალითზე რო აიღო, ყოველ ხუთშაბათს ჩვენთან ანების რუბრიკაში ვსაუბრობთ ბავშვთა უფლებებზე, და ასე არსებობს ჩემპიონი მოსამართლეები, რომლებიც იბრძვიან ამ ადამიანების გვერდზე, და ესეც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი რაღაცა პატარა წვეთი ჩვენს ვართ. რა თქმა უნდა, აი ზუსტად მედიის როლი ზუსტად საუბრობს, მედიის როლი ზუსტად ეგარი, რასაც ახლა დაწერა. ნაწილი თავისუფლი სამოქალაქო, აი ეს არის ერთგვარი სინერგია აი სამოქალაქო ორგანიზაციისა, ხო, რასაც ანა აკეთებს და მისი ორგანიზაცია აკეთებს, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, და მედია, რომელიც ამ ყველაფრის თქვენი მეშვეობით ადამიანებამდე მიტანას ახერხებს, ხო, და მათი მნიშვნელობის დანახვებას, ანუ აქ მხოლოდ ხო სამართლებრივი ენით ხო არის საუბრები. აი ეს მომწონს ძალიან, არა სამართლებრივი ენა, იმიტომ რომ ჩემთვის მართლა გაუგებარია, ვერ ვხვდები რამდენჯერმე უნდა წავიკითხე გუშინ, აი ანას რუბრიკისთვის ბავშვთა კოდექსის საკითხად მომიწია, და ნუ სამჯერ წავიკითხე, ხო, მარტივი ერთის შეხედვით, მაგრამ მე მიჭირს ძალიან, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ხალხურ ენას ვეძახი მე ამას, ხალხური ენით დაველაპარაკოთ. აბსოლუტურად, ანუ თან ადამიანის უფლებები, რატომ არის ყველა სამართლებრივი, ყველა სამართლებრივი ნორმა ამგვარად თარგმნადი არ არის. უფლებები ადვილია, იმიტომ რომ მათი საფუძველი მორალურია, მორალურ გამართლებას ემყარება, და ანუ მათი მორალურ არგუმენტებად ქცევა ძალიან ადვილია, და შესაბამისად ამ უფლებების ენის დემისტიფიკაცია და ადამიანებისთვის მისაწვდომად გახდა შედარებით მარტივია. Ну, და ამის არ გაკეთება კიდევ არის პრობლემა, რაც საბოლოო ჯამში ხელისშემშლელი ფაქტორი იქნება იმისათვის, რომ ფართო საზოგადოებრივი საჯარო კულტურის ნაწილი გახდეს ეს. ძალიან დიდი მადლობა, დავით. დიდი მადლობა. საინტერესო იყო. მაყურებელსაც უნდა ჩემეც უნდა თქვა მე ჩაჯამების სახით, რომ ადამიანის უფლებები არ არის მხოლოდ იურისტების პრეროგატივა, ეს ჩვენი სოციუმი და ჩვენი იდენტობის ნაწილია, რომელიც ყოველდღურად ვაწყდებით და გვჭირდება ამის გამოყენება, და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, მიმართულება არსებობს, რომლიდანაც უნდა ხდებოდეს ადამიანის უფლებების გავრცელება მათ შორის მედიიდან, და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გადაცემა კარგად ემსახურება. ნამდვილად, და ადამიანებმა საკმაოდ დიდ დროს უთმობთ ადამიანებს. ადამიანებმა უნდა იცოდნენ თავიანთი უფლებების შესახებ, და რა მომენტშიც მათ რაღაცა დისკომფორტი შეექნებათ, არ მოეწონებათ, უნდა იცოდნენ, რომ მათ გვერდზე არიან ადამიანები, რომლებიც შეძლებენ მათ დახმარებას. და ძალიან ბევრი რესურსი არსებობს ამისთვის, და შეგვიძლიათ დახმარებას მიმართოთ, თუ თვლით, რომ თქვენი უფლებები რაღაც ისე არ არის, თუმცა არ არის აუცილებელი ამის განათლება კონცელი უბრალოდ.
ადამიანულ დონეზე გრძნობდეთ იმას, რომ რაღაცა ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. Ამიტომ არ მოერიდოთ კითხვას. Ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ, რეკლამის შემდეგ ზუსტად ისევ ან აბაშიძესთან დაგიბრუნდებით, გავაგზავნებთ ბავშვთა უფლებებზე საუბრობს, დაგველოდეთ.